ნაციონალური მოძრაობა კლავ აქტიურადაა ჩართული რეგიონებში კოალიცია ქართული ოცნების შეხვედრების ჩაშლაში. სტეფან წმენდის რამდენიმე სოფელში კოალიციის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა მირიან წიტლაურმა ამომრჩეველთან შეხვედრა გამართა. შეხვედრის დროს შეკრებილ ხალხთან ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები მივიდნენ და მათ ქართული ოცნების შეხვედრაზე დასწრება აუკრძალეს. მოსახლეობის ნაწილმა შეკრების ადგილი დატოვა. დაიარეს და დამთხილეს ხალხი, რომ არ მიხვიდეთ პენსიების მომხსნით აემუქრებიან და 30 ლარიანი დაქმარებით, რომითაც კიდულობენ ხალხს. უდიდეს საქმეები გააკეთა მირიანმა, კარგი ექიმია, სუკელას ეხმარება, სუკელას მხარში უდგას და სუკელას გადამრჩენია და მას მხარში უდგას მთელი ჩვენი სოფელი და მთელი ხევი.